გორის ბავშვთა და ახალგაზრდობის ცენტრში პროექტი საზაფხულო სკოლა იწყება. სკოლაში გასართობ-შემეცნებითი პროცესი 7 ივლისიდან 17 ივლისის ჩათვლით გასტანს. მეცადინეობები კვირაში 4 დღეს გაიმართება. პროექტში მონაწილეობა შეუძლიათ გორის მუნიციპალიტეტში მცხოვრებ 10-12 წლის მოსწავლეებს. მსურველებისთვის რეგისტრაცია შესაძლებელია როგორც ელექტრონულად, ისე ადგილზე ბავშვთა და ახალგაზრდობის ცენტრში 30 ივნისიდან 3 ივლისის ჩათვლით. დღეიდან დავიწყეთ განცხადებების მიღება საზაფხულო სკოლაში მონაწილეობის მსურველთათვის. 10-დან 12 წლის ჩათვლით ბავშვებს შეუძლიათ შეავსონ განაცხადი და ჩაერთონ ჩვენს სახალისო აქტივობებში, რომელიც დაიწყება 7 ივლისს და დამთავრდება 17 ივლისს. კვირაში 4 დღე იქნება ეს სასწავლო პროცესი და გაგრძელდება დღეში 2 საათს. საზაფხულო სკოლის აქტივობები ძირითადად დატვირთული იქნება სხვადასხვა შემეცნებითი და საგანმანათლებლო ხასიათის აქტივობებით, ასევე გვეყოლება მოწვეული ფსიქოლოგიც, რომელიც ჩაუტარებს ბავშვებს საინტერესო შეხვედრას.